Ծավալ, ավի մագազինը Այ այսինքն ասեմ, կարծես սասացիլոա, ხო? Մაგრამ ან ვიღარ მე იმის გემოვნება, უფრო უნდა ვიცოდე, ხო? ეს რაიტინგი შავი და მე და თუ ასე და და ეს ადამიანი შემოქმედებითია. თავს ხოც დაბარებულა. ოღონდ მე მე ეს მე ეს აი სწორი თამაში დააგეხოს და ამიტომ მე ლარი ხატიაშვილი სამდა გავუკეთე. აა Ага.
cazzo da lingua. Anche la popo. Dacci un segno. Anche la buona, mi gira buona. Sì, vai, brava. Ma scemi, ti Ma